კულტურის ცენტრის დიდმა საკონცერტო დარბაზმა საფორტეპიანო კლასის და სკოლის ყოფილი დირექტორის ნარგის ჩუბინიძის დაბადების 80, პედაგოგიური მოღვაწეობის 60 და დირექტორობის 30 წლისთავისადმი მიძღვნილ საიუბილეო საღამოს უმასპინძლა. საღამოს ორგანიზატორი სანდრო კავსაძის სახელობის ნომერ 1 სამუსიკო სკოლა იყო. საღამო ეძღვნება ხელოვნების დიდ დამფასებელს, შემფასებელს, ქალბატონს, რომელმაც ჩვენი ქალაქის კულტურის განვითარების სფეროში საკმაოდ დიდი წვლილი შეიტანა. ეს გახლავთ ჩვენთვის ყველასათვის საყვარელი ნარგიზი მასწავლებელი. დღეს მისი 80 წლის იუბილეა. უერთდებით ყველანი ამ საღამოს ბესალმებით, მას გულთბილად დიდხანს სიცოცხლეს უსურვებთ, ჯანმრთელობას. საღამოს გმირი ღონისძიების მიმდინარეობას შვილიშვილთან, სანდრო გეგეჭკორთან ერთად სცენიდან ადევნებდა თვალს. ნარგის ჩუბინიძეს იუბილე მისმა ყოფილმა მოსწავლეებმა, თანამშრომლებმა, მეგობრებმა და ოჯახის წევრებმა მიულოცეს. საკუთარ ქალაქში მუსიკის განვითარებასა და პოპულარიზაციაში შეტანილი წვლილისთვის, მათ საფორტეპიანო კლასის ყოფილი პედაგოგისთვის გულთბილი სიტყვები, მილოცვები და კეთილი სურვილები არ დაიშურეს. მრავალი წლის წინ სწორედ ნარგის ჩუბინიძის ხელმძღვანელობით კულტურის ცენტრთან დაარსდა სამუსიკო სტუდია, ახლა ის ცნობილია როგორც ზურაბ ანჯაფარიძის სახელობის სამუსიკო სკოლა. 1976 წლიდან ის სანდრო კავსაძის სახელობის ნომერ 1 სამუსიკო სკოლის დირექტორი გახდა და 30 წელი მოღვაწეობდა ამ პოზიციაზე. შეიძლება დიდი ბუმბერაზი იყო, დიდი ხელოვანი იყო, მაგრამ დაფასება თუ არ გაქვს, აღიარება თუ არ გაქვს, ესე იგი ყველაფერი უქმეა ეს. მე დღეს იმხელა სითბო ვიგრძენი ჩემი ჭიათურლებისგან, ეს ჩემა ქალაქმა გამზარდა მე და დღეს მიხარია, რომ ჩემი ქალაქი ჩემ შვილიშვილს ძდის, ჩემ შვილიშვილებს ძდის, ჩემ შვილიშვილებს ადევნებს თვალყურს. ძალიან კეთილი ხალხი გვყავს ჭიათურაში. მე ვიტყოდი, რომ ჭიათურა გამორჩეული რეგიონია. ტყუილა კი აწერია იქ ყვირილის მარცხენა მხარეზე. ჭიათურა ჩემი სიამაყეა. ჭიათურა მართლა მეამაყება, იმიტომ რომ სხვათანადგომა იცის, სხვა სიყვარული იცის და სხვა მადლობა იცის და დაფასება იცის. სცენაზე მუსიკის პედაგოგთან ნუნო მოდებაძესთან ერთად ავიდა ჭიათურის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატი მალხაზ წერეთელი, რომელიც კულტურის ცენტრთან არსებული სამუსიკო სტუდია 10 წლების კურსდამთავრებულია. მე მქონდა ბედნიერება თითქმის ნახევარი საუკუნის წინათ, რომ აი აქ მაშინ კულტურის სასახლესთან არსებული მუსიკალური აცლეთ შემევლო და მე გახლავართ ერთ-ერთი პირველი კურსდამთავრებული ამ მუსიკალური აცლედის. მაშინ ქალბატონმა ნარგიზმა შეკრიბა სრულიად ახალგაზრდა თაობა პედაგოგების, მის ხელში ასე ვთქვა დაფრთიანდა ეს ხალხი და დღეს ამ მუსიკალური სასწავლებლების წამყვან პედაგოგებად მოგვევლინენ, რომლებიც ძალიან დიდი წარმატებით უძღვებიან თავიანთ საქმეს და ამშვენებენ და ალამაზებენ ჩვენ ქალაქს. მრავალრიცხოვანი კლასი ყავდა ყოველთვის და მაგ იყო ძალიან მომთხოვნი, ძალიან ენერგიული. ყველაფერს ცდილობდა, რომ ჩვენ მაქსიმალურად გაგვეკეთებია ყველაფერი ისე, როგორც მაგას სურდა. ჩვენც კიდე შეძლებს დაგვარათ ამ 6-დან 3 თუ 4 უკვე მუსიკას გავყევით. ძალიან ახლო ურთიერთობა ჰქონდა. ყოველი დღე, ყოველი წუთი მაგასთან ერთად ვიყავით. მიუხედავად ამისა, როდესაც ჩავირიცხეთ სასამლებელში, ძალიან პატარები ვიყავით. ასაკეთ 16 წლის უკვე მასწავლებლებად გვაქცია. ღონისძიება სანდრო კავსაძის სახელობის ნომერ 1 სამუსიკო სკოლის ამჟამინდელ დირექტორს ბუდა ნადირაძეს მიჰყავდა. სწორედ ის ჩაუდგა სამუსიკო სკოლის მართვას სათავეში ნარგის ჩუბინიძის 30 წლიანი ხელმძღვანელობის შემდეგ. 30 წლის ხელმძღვანელობის მანძილზე მან მოიწვია ქუთაისის სიმფონიური ორკესტრი, სადაც დირიჟორობდა ცნობილი მუსიკოსი თემურ ასკობახიძე, სოლისტები იყვნენ ჩვენი სკოლის მოსწავლეები. მან ჩამოაყალიბა ანსამბლ ჩანგის პირველი ჩანასახები, ამჟამინდელი ჩანგის პირველი ჩანასახი, რომელიც დღეს წარმატებით მოღვაწეობს კულტურის ცენტრის ბაზაზე. მან დაამყარა კავშირი მოსკოვის ბაბუშკინას სახელობის სამუსიკო სკოლასთან, ასევე სიგულდის სამუსიკო სკოლებთან. მე ვარ მისი საქმის გამგრძელებელი და ვცდილობ, რომ ისეულად წაუძღვე ჩემს სკოლას და ნამდვილად არ ვარცხენ იმ ტრადიციებს,
იმ ტრადიციების, იმ წარმატებების გაგრძელებელი ვარ, რაც ჩაუყარა ქალბატონმა ნარგიზმა თავის ხელმძღვანელობის პერიოდში ჩვენ სკოლას. მე და ძალიან ბევრ ჩემთან ატოლს ვიყვარს კლასიკური მუსიკა და კლასიკური მუსიკას ქალაქში აქვს გასაქანი, სადაც პროფესიონალი მასწავლებლები მოღვაწეობენ. ერთ-ერთი ასეთი ფუნდამენტი დღევანდელი მრავალფეროვანი პიანისტი, ახალგაზრდების არის ქალბატონი ნარგიზი. ეს იყო კიდევ ერთხელ შეჯამება იმ მრავალწლიანი მოღვაწეობის, რაც ქალბატონმა ნარგიზიმ განვლო და ეს იყო იმ შედეგის ჩვენება, რაც ქალბატონმა ნარგიზიმ ჭიათურის ახალგაზრდებისთვის და ზოგადად ქალაქის კლასიკური მუსიკის სიყვარულისთვის გაწია. ღონისძიებაში მონაწილეობას კულტურის ცენტრის შემოქმედებითი ჯგუფები, სანდრო კავსაძის სახელობის ნომერ 1 სამუსიკო სკოლის პედაგოგები და მოსწავლეები იღებდნენ. ბებიის საპატივცემულოდ რამდენიმე მუსიკალური ნომერი შეასრულა ნარგის ჩუბინძის შვილიშვილმა, დამწყებმა მუსიკოსმა სანდრო გეგეჭკორმა. შვილიშვილებიდან ის ერთადერთი აღმოჩნდა, რომელიც მუსიკას გაჰყვა. შემილია უღრმესი მადლობა არ გადაუხადო ქალბატონ ლუდა ნადირაძეს ასეთ შესანიშნავი და შთამბეჭდავი კონცერტის ორგანიზებისათვის. ადგილობრივ მერიას ბატონ მახას წერეთელს ძალიან დიდი მადლობა. მე ძალიან დიდი შთაბეჭდილების ქვეშ ვარ და რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა დამსწრე საზოგადოებას, იმიტომ რომ წარმოუდგენელი მსმენელია და ძალიან დიდი შთაბეჭდილების ქვეშ ვარ. საღამოს უამრავი მაყურებელი ყავდა. ღონისძიების დასრულების შემდეგ მილოცვის მსურველთა რიგი არ შეწყვეტილა. ისინი სცენაზე ადიოდნენ და ნარგის ჩუბინიძეს 80 წლის იუბილეს პირადად ულოცავდნენ.